პრემიერ-მინისტრის რანგში გრიგოლ გალუგიშვილმა დღეს საღამოს სასტუმროდ თბილისის მერიოდში საქართველოში აკრედიტებულ ელჩებთან მიღება მოაწყო. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან მიღებას მთავრობის ახალი შემადგენლობა და პარლამენტის წევრებიც ესწრებოდნენ. ელჩებთან პირველ ოფიციალურ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრის სიტყვითაც გამოვიდა და დიპლომატებს მიმართა. ძალიან ბევრ მათგანს ვიცნობ, მე ძალიან ბევრ მათ კოლეგას ვიცნობ. ამიტომ ყველა მათგანი ვისურვა ყველამ წარმატება. და კარგი არის რომ ჩვენ წარმატებას უმეტესი მათგანი აღიქვამს როგორც მათ წარმატებას ამასთანავ. ეს იქნება ჩვენი ერთობლივი კონსოლიდირებული ცდელობა იმისა, რომ გამოვიდეთ იმ სირკულეებიდან, რასაც ჩვენ ვეცეკვობთ. აქ ყოფ ადამიანთაგან ორთან პირადად ჰქონდა შეხვედრა უკვე ჩვენთან სამინისტროში. რუსთავის წარმომადგენელი, რომელთანაც სამინისტრო ერთობლივად მუშაობს საკუთრივ ნარჩენების მართვის სტრატეგიის შექმნაზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ეხლა დავიწყეთ და გაზაფხულზე დავასრულეთ ბრძოლა თავისუფალი საქართველოსათვის, ბრძოლა თავისუფალი მედიისათვის, ბრძოლა თავისუფალი არჩევნებისათვის. ეს განცხადება კონსერვატიული პარტიის ერთ-ერთ ლიდერმა კახა კუკოვამ დღეს პარლამენტის არასაპარლამენტო ოპოზიციის სამოქმედო თითქმის პრეზენტაციაზე გააკეთა. ოპოზიციის ლიდერებმა მოსახლეობას დღეს საღამოს 7 ნოემბერს საგიზმულ აქციაზე მისვლისგან კიდევ ერთხელ მოუწოდეს. ოპოზიციის გეგმის თანახმად ხვალიდან საპროტესტო აქციების ახალი ტალღა დაიწყება, რომელიც 9 აპრილამდე გაგრძელდება. აქციის მზადება ოპოზიციის ლიდერებმა უკვე დაიწყეს. დღეს საღამოს პარლამენტის სცენა უკვე დამონტაჟდა. ხვალიდან აქციაზე არასაპარლამენტო ოპოზიცია სრული შემადგენლობით გამოვა. ყველა ვისთვისაც არის ამ ქვეყნის გადარჩენა მთავარი და ვისთვისაც ღირსება არის ღირებული, ვისთვისაც თავისუფლება და სამართლიანობა არის ღირებული და ვის ამ რეჟიმს ემიჯნება, ყველანი უნდა იდგნენ ხვალად რუსთაველზე. ხვალ აქ მოვდივართ იმით აღსანიშნავად, რომ ჩვენ სურს რომ ქვეყანაში იყოს თავისუფლება, ქვეყანაში იყოს დემოკრატიის დიქტატურა. ყველა ვინც საკუთარ თავს პატივს ძენს, ვინც თავის ქვეყანას პატივს ძენს, ვინც თავის საზოგადოებას პატივს ძენს და თავის საზოგადოების ნაწილად ცვლის თავს და ვინც იმ დღეს აქ იყო, მე ვფიქრობ, რომ ყველა უნდა მოვიდეს და თავის დამოკიდებულება გამოხატოს. 7 ნოემბერს დაგეგმილი აქციის ორგანიზატორებმა საკუთარი გეგმები დღეს საქართველოში არსებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებსაც გააცნეს. არასაპარლამენტო ოპოზიციისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების შეხვედრა სასტუმროს სიმპათიაში დახრილ კაშხლისმა 1 საათს გაგრძელდა. აქციის ორგანიზატორების თქმით, დიპლომატებმა მათი ყველა მოთხოვნა ყურადღებით მოისმინეს და ძირითად ნაწილს დაეთანხმეს. ოპოზიციამ დიპლომატებთან აქციის ხელობის დროს ხელისუფლებისგან მოსალოდნელ პროვოკაციებზე ისაუბრა. ხარით რომ ხვალ დაარიგდება ეგრეთ წოდებული ბუკლეტი ოპოზიციის სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, გავაცანეთ ჩვენი მოთხოვნები, რომელიც თქვენთვისაც ნათელია და ძირითადი არის ახალი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები. ძალიან დიდი ყურადღება გავამახვილეთ პროვოკაციაზე, რომელიც ხვალ შეიძლება მოგვიწყოს მერაბიშვილმას და სააკაშვილმას. ჩვენ გავაცანით ჩვენი მოთხოვნები, ჩვენ გავაცანით ჩვენი მოქმედების გეგმა და აუხსენით, რომ ჩვენ მზად ვართ სერიოზული პოლიტიკური პროცესი დავიწყოთ ამ ქვეყნის დემოკრატიზაციის მიზნით. მიუხედავად იმისა, რომ არც ოპოზიციის დღევანდელ შეკრებებს დასწრებიან და არც აქციის ორგანიზატორები არიან, ხოლო პარლამენტის მისვლას გეგმავენ მემარჯვენეები და რესპუბლიკელები. რესპუბლიკელები აქციის ფორმას არ ითანხმებიან, რადგან თვლიან, რომ 7 ნოემბერი მოსახლეობამ სიმბოლურად დუმილს უნდა აღნიშნოს, თუმცა აქციაზე ხელისუფლებისთვის ერთი წლის წინ ჩადგმული დანაშაულის შესაქმნელად მაინც მიულენ. ახლები კი თვლიან, რომ ამ თარიღის აღნიშვნა აუცილებელია, მაგრამ მისი პოლიტიკური მოთხოვნების დატვირთვა ზედმეტია. მათი თქმით, ვადამდელი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების მოთხოვნა სხვა დროსაც შეიძლება. ისე როგორც ჩვენ ყოველი წლის 9 აპრილს გამოიქნება შემდეგ წლის განმავლობაში, ჩვენ თვითონ მორალურ გადაწყვეტილებას ვიღებთ, რომ ერთის მხრივ პატივი მივაგებთ დაღუპულთა სულებს და მეორეს მხრივ პროტესტი გამოვთქვათ იმ ძალადობასთან მიმართებაში, რასაც ადგილი ჰქონდა 99 წლის 9 აპრილს. დაახლოებით ამ ფორმით უნდა გამოითქვას 7 ნოემბერს მოქალაქეების მიერ, საზოგადოების მიერ პროტესტი. რაც შეეხება პოლიტიკურ აქციებს, პოლიტიკურ მოთხოვნებს, ამის დრო გვექნება ოპოზიციონერებს უფრო დადინჯებულად, უფრო დაწნარებულად და არა თარიღებზე დამთხოვით. ჩვენ 7 ნოემბერს რაიმე ახალ მოთხოვნას არ ვაყენებთ, ჩვენ ერთგულნივად იმ მოთხოვნებსაც ჰქონდა. ეს საპარლამენტო არჩევნებისკენ მიმავალი გზა. ჩვენ რესპუბლიკელები ვთვლით, რომ ეს უნდა იყოს ერთდღიანი აქცია კონკრეტული მოთხოვნებით
რათა ამას საშუალება მოგვცეს შემდგომი ნაბიჯების გადასაქმნელად. ოპოზიციის სხვა ინდელაქციას არ უერთდებიან ქრისტიან-დემოკრატები, ისინი 7 ნოემბერს დამოუკიდებლად ტელეკომპანია იმედთან მშვიდობიანი მანიფესტაციით აღნიშნავენ და ყველა პოლიტიკურ ძალას იმ პარლამენტის ინაქციაზე გასვლას აპირებს 12 საათის ტელეკომპანია იმედთან მისვლისკენ მოუწოდებენ. ეს განხორციელდა შეჭრა ტელემედიის შენობაში, ეს არის დაახლოებით 8 საათის ნახევარი ჯერ არ არის დასრულებული. ჩვენ იმ მოვლენების მონაწილე ჟურნალისტებთან ერთად შევხვდებით ერთმანეთს კვლავ ტელემედიის შენობასთან და აღნიშნავთ ამ ხარეს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები საზოგადოებისა და ხელისუფლების კონსოლიდაციის აუცილებლობაზე საუბრობენ. მათ ისმის ხელისუფლება და ხალხი ერთიანი უნდა იყოს, რათა 2007 წლის 7 ნოემბერი აღარასდროს განმეორდეს. უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი კუკა გაბაშვილის თქმით, საქართველოში ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ არაქტიულობის პოლიტიკა მიუღებელია. უდიდესობის გასული წლის 7 ნოემბერი ხელისუფლებისთვის, ოპოზიციისთვის და ხალხისთვის ერთმანეთს მინე იყო. საზოგადოებას ძალიან მშვიდობა ეთობა. მიუხედავად პოლიტიკური სხვადასხვაობისა, რომელიც არის ამ ქვეყანაში სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, ყველაფერი უნდა გადაწყვეტილი იქნას ყოველთვის კონსტიტუციის ფარგლებში და ნორმალური პოლიტიკური დისკუსიის ფარგლებში, ასე რომ დაპირისპირებაზე საუბარი ზედმეტია, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს ორგანიზატორები სულად დაიცავენ კანონმდებლობას და ჩვენ დაწინაურებული ვართ იმაში, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციის საპროტესტო აქცია ხვალწლის 2 საათზე პარლამენტის წინ დაიწყება. მოგვიანებით კი აქცია მსვლელობით პრეზიდენტის ალობლის რეზიდენციასთან გადაინაცვლეს. 7 ნოემბრის აქციასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი მოძრაობა საქართველოს გადარჩენისთვის წევრები დღეს არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებს შეხვდნენ. მოძრაობის წევრების თქმით, ისინი იზიარებენ ოპოზიციის მიერ დაყენებულ მოთხოვნებს და ხვალ პარლამენტის წინ დაგეგმულ აქციაში მონაწილეობას მიიღებენ. მოძრაობის ლიდერი ჯიგალ ორთიქანიძის განცხადებით, მთავარი მოთხოვნა საქართველოს ხელისუფლების გადადგომა იქნება, რადგან ხელისუფლება, რომელიც მათი თქმით უუნაროა, მათთვის ქვეყანა უნდა გადადგეს. ოპოზიცია კი ხვალინდელ აქციაზე საზოგადოების აქტიობას შეუძლება. ჩვენ გვაქვს იმის პრეტენზია, რომ დავდგეთ ხალხთან ერთად, შევიკრიბოთ პირველ საათზე იქა და ვიდგეთ ბოლომდე ჩვენ ხალხთან ერთად, იმიტომ რომ მე ვარ ერთ-ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელიც აღსწორებული ვარ იმ ყველაფერს, რაც ხდება ქვეყანაში. კარგად გაბრუნებას არ ვაპირებ. ხარ სუჭერი მიტინგს, რომელიც ცხოვრობს ბოლოს და ბოლოს საქართველოში რაღაცა ნორმალური მდგომარეობის ჩამოყალიბებას. ის რომ მდგომარეობა არის კატასტროფული და რომ უკვე ყველაფერს ვარს გადავიდა ჩვენი უბრუნველობა და უაზრობა როგორც საგარეო პოლიტიკაში, ისე შინაურ პოლიტიკაში, ეს უკვე ფაქტია და აი რაღაც ხალხი იკრიბება და იქნებს რითი უშველოს ქვეყანას რა. შემთხვევით ძირითადი მოთხოვნილებაა ხელისუფლების წასვლა. ისეთი მდგომარეობა ქვეყანაში, რომ უკვე არის რომელია პრიორიტეტული, რა თქმა უნდა, უპირველესად ერთიანი სახელმწიფო, მაგრამ ამის გარდა უამრავი პრობლემა არის. იქნებ დავშლით და ერთად ჩამოწეროთ, ერთად გადავწყვიტოთ, რა უშველის ჩვენ სამშობლოს. თვითონ პროტესტი რო საზოგადოებაში დიდია, ეს ფაქტია და ამას გასული ერთი წელით ადასტურებს და ის შეცდომები, რომელიც ხელისუფლება დაუშვეს. და კონკრეტულად ამდენი კაცი გამოვა ეს თური კაცია. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს მედიაა ჩამოსული და მნიშვნელოვანია, რომ იყოს ბევრი, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის არის. ქართულიზაციის ლიდერი ჯონდი ბაღათურია ოპოზიციას გაერთიანებისა და კოორდინაციისკენ მოუწოდებს. ბაღათურიას განცხადებით, ქვეყნის კრიზისიდან გამოსაყვანად აუცილებელია, რომ ოპოზიცია გაერთიანდეს, რადგან მისი თქმით, ხელისუფლებას ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა არ შეუძლია. ბაღათურიამ დღევანდელ ბრიფინგზე სამინისტროს პარლამენტის შუალედურ და აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებზე დაუბრა. მისი განმარტებით, არჩევნები ხელისუფლების მიერ გაყავდა და განსაკუთრებით დიდუბის რაიონში. ქართულიზაციის ლიდერის თქმით, მისი პარტიის აქტივისტებმა ამ რაიონის საარჩევნო უბნებს ეგრეთ წოდებული კარუსელების ფაქტები დააფიქსირეს. ბაღათურიას ინფორმაციით, ხელისუფლება შუალედურ არჩევნებში მონაწილეობას ფარულად ღებულობდა და მან დიდუბეში საკუთარ კანდიდატურას გაამარჯვებინა. დიდუბის რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატო ქართული დასიდან ნათია მიქიაშვილის კანდიდატურა იყო წარდგენილი, თუმცა არჩევნების წინასწარი შედეგების თანახმად დიდუბის ოლქში დეპუტატის მანდატი ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის წევრმა გურამ ჩახვაძემ მოიპოვა. ხელისუფლებას უარი აუწყავს შუალედურ არჩევნებში მონაწილეობაზე ოფიციალურად აღებულობდა მონაწილეობას სხვა პარტიების მეშვეობით სახელით არადგინებს საკუთარი კანდიდატები. ხელისუფლებას ხელს აღარ დავლობს შინაგანი ენერგია აღარ აქვს, რომ დემოკრატიული რეფორმები განახორციელოს ქვეყანაში და ქვეყანა გამოიყვანოს
პოლიტიკური ჩიხიდან, იმ ჩიხიდან, რომელშიც დღეს ქვეყანა იმყოფება. ამიტომ მინდა მოუწოდო ყველა ოპოზიციურ პარტიას